გასულ ხმებზე კი ბათუმში ტურიზმის ფესტივალი გაიმართა. ტურისტერი 2023, რომელშიც ქართული ტურისტული სექტორის წარმომადგენელი ბიზნესები და სტარტაპები იღებდნენ მონაწილეობას. ფესტივალის ფარგლებში სპიკერთა პრეზენტაციები, პანელური დისკუსიები, ვორკშოპები და ბიზნეს გამოფენები შედგა. დეტალებს ამ ღონისძიების შესახებ თიკო ნატმელაძე გაგვიზიარებს, რომელიც საქმიან დილას სტუდიაში შემოგვირთა. თიკო, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ანა. მივესალმები საქმიან დილას მაყურებელს. როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე, გასულ უქმეებზე ბათუმში მიმყოფებოდით, სადაც ტურისტერ 2023-საც დავესწარით, რომელიც სასტუმრო რედისონში გაიმართა. ბოლო წლებში განვითარებულმა მოვლენებმა, განსაკუთრებით კი COVID-19 პანდემიამ, ცხოვრების წესი და ტურისტების ქცევა საგრძნობლად შეცვალა. შეიცვალა დასვენების, მუშაობის და ტრანსპორტირების ფორმები, რასაც სტუმარ მასპინძლობის ინდუსტრიაც ავტომატურად ფეხს უბამს. ეს კი რადიკალურად განსხვავებული პროდუქტებისა და სერვისების გაჩენას იწვევს, რაშიც მნიშვნელოვან როლს ტექნოლოგიებიც ეკავებს. ამას კი ავტომატურად სტარტაპ ეკოსისტემის განვითარება და ტექნოლოგიების ახალი ფორმით გადააზრებაც მოყვება. აქედან გამომდინარე, ტურიზმის მარკეტინგის ტაქტიკებიც იცვლება და უმნიშვნელოვანეს როლს იკავებს დიდ მონაცემთა ანალიტიკა, რომლის საშუალებითაც უსწრაფესად ხდება მყისიერად ცვლადი ტურიზმის ინდუსტრიის ტენდენციებისადმი მორგება. შესაბამისად, ტურისტარი 2023-ის მთავარი თემებიც ტურისტის ქცევის ცვლილება, ტურიზმის მარკეტინგი, მონაცემთა ანალიტიკა ტურიზმში, ტექნოლოგიების განვითარება და ტურიზმის მოსარკვევლის დანერგვა იყო. ღონისძიების მთავარი არსი არის გავიაზროთ ყვალინდელი დღე ჩვენი ტურიზმის განვითარებისა. შესაბამისად, ამიტომ ესე ვთქვათ, გვაქვს თემები, რომელიც ამ საკითხს ეხმაურება, ისეთი როგორც არის ტურისტის ქცევის ცვლილება, ტექნოლოგიური გადაწყვეტილებები, განსაკუთრებით მონაცემთა ანალიტიკა და ტურიზმის მარკეტინგი. შესაბამისად, თუ პირობითად ტურისტის ქცევის ცვლილებაზე გავაკეთებთ აქცენტს, აქ ალბათ საინტერესო არის ის, თუ რა ცვლილებებს ახორციელებს სახელმწიფო საკანონმდებლო და საგადასახადო რეგულაციების ჭრილში. გარდა იმისა, რომ ხდება საკანონმდებლო რეგულაციების დამუშავება ტურიზმის რეგულირების კანონის კუთხით, ასევე მიდის მუშაობა ტურიზმის მოსაკრებლის დანერგვაზე, რომელიც ასევე ეხმაურება აღნიშნულ თემატიკას. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი ჯაბა ფუტკარაძე ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ ტურიზმის განვითარება აჭარის ეკონომიკის უმთავრესი ქვაკუთხედია. შესაბამისად, ბათუმში მსგავსი ღონისძიების ჩატარება მნიშვნელოვანია როგორც ადგილობრივი ბიზნესების ცნობადობის ასამაღლებლად, ასევე ტურისტების უფრო აქტიურად მოსაზიდებლად. ტურიზმის სექტორში განხორციელებული ცვლილებები კი იძლევა შესაძლებლობას, რომ აჭარის რეგიონს უფრო მეტი საერთაშორისო ვიზიტორი ესტუმროს. ამ მიმართულებით ნებისმიერი ღონისძიება, რაც ხელშეუწყობს ზოგადად ჩვენი რეგიონის და ქალაქის პოპულარიზაციას, ტურისტული სერვისების გაუმჯობესებას, უშუალოდ დივერსიფიცირებას სხვადასხვა სერვისების, რა თქმა უნდა, ყველა ამ საკითხზე მსჯელობა და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია სიახლე, რა თქმა უნდა, პოზიტიურ როლს ითამაშებს ზოგადად ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა. ჩვენთვის უმთავრესი პრიორიტეტია მაღალმთიანი აჭარის განვითარება, სხვადასხვა ნიშე ტურისტული სერვისების მიწოდება და რა თქმა უნდა, ამ მიმართულებების განვითარება წარმოუდგენელია შესაბამისი ტექნოლოგიების დანერგვის გარეშე და შესაბამისადაც დღევანდელი შეხვედრაც და დღევანდელი ფორუმიც სწორედ ამ მიმართულებას ემსახურება. ღონისძიების მხარდაჭერი USAID-ის ეკონომიკური მმართველობის პროგრამაც იყო და როგორც მისი კომპონენტის ხელმძღვანელი გიორგი გიორგობიანი გუყობა, ტურისტარი 2023 როგორც ტურიზმის სექტორის განვითარებისთვის, ისე ამ სექტორში მოღვაწე ადამიანების ერთმანეთისთვის გასაცნობად და კონტაქტების გაცვლისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო ღონისძიება იყო. მონაწილე და დამსწრეპ პირებს მიეცათ შესაძლებლობა, რომ ერთმანეთისთვის გამოცდილება და უკვე დანერგილი პრაქტიკები გაეზიარებინათ. ჩვევები მიეცათ და არსებული გამოწვევების გადაჭრის გზებზეც ემსჯელათ, რაც ცხადია ტურისტული პროცესების უკეთ მართვისთვის ძალიან საჭირო პროცესებია. პირველ რიგში მნიშვნელოვანია ის, რომ სექტორის მონაწილეები შეძლებენ ერთმანეთთან კომუნიკაციას ესეთ ღონისძიებებზე, სიახლეებთან გაცნობას, რაც სექტორში არის, და რაზეც ისაუბრეს უკვე გამოსვლელებმა, იმ ახალი ტენდენციების ფეხდაფეხი მიყოლას, რაც გლობალური არის ამ სექტორში და შესაბამისად უკვე ადგილობრივად დანერგვა სამსიახლეების.
ღონისძიების ფარგლებში პანელურ დისკუსიებთან ერთად ვორკშოპებიც მიმდინარეობდა, სადაც ტურიზმის მოსარკარბლის რეგულირების ზეგავლენის პოტენციური შედეგები იყო წარმოდგენილი. აქვე დღეს მიმართება ტურიზმის მოსარკარბლის ადმინისტრირებასთან, რასაც დაემატა ტურიზმის გადასახადების შეგროვების და მართვის სლოვენიური, კერძოდ კი ლიუბლიანის მაგალითის განხილვა. ასევე მონაცემთა ანალიტიკის გაუმჯობესების გზები ტურიზმის გადასახადის ჭრილში. ვორკშოპის დროს ასევე სასტუმროების დამოკიდებულების კვლევის შედეგების პრეზენტაციაც გაიმართა, რომელიც ბათუმსა და ქობულეთში ჩატარდა. ცხადი არის, ტურისტარი 2023 შედეგების სრული ჩამოთვალე არ არის, თუმცა აქ მიმდინარე პროცესებისა და განხილული თემების შესახებ დეტალებს მაყურებელს მიმდინარე კვირის განმავლობაში გავაცნობთ. მადლობა თიკო, ველოდებით ამბებს სხვადასხვა მიმართულებით აჭარიდან, როგორც ჩანს კიდევ.